ეხავემზადებით. და უცხოთ ეროვნულ ბანკთან თავისუფალი ფულის მოპოვება. ანუ როგორც ჩვენ კულტურაში იყო, ოდესღაც საფულეში ოქროს მოპოვება შეიძლება ადამიანს, ოქრო არის ბუნებრივი რესურსი და მე მოვიძნე ვიღას ტიპები და ეს აგვიგზავნეს. სწორედ ახლა ამ ფაქტის განხორციელებას ვაპირებ აღან 21 საუკუნეში ელექტრონულ ხანაში. და ეს არის ის უფლება, რომელსაც რა თქმა უნდა ვერ დაგვართმევენ, იმიტომ რომ ამ ფულის წარმევა ეს ფული ფიზიკურად არ არსებობს, ეს არის ინტერნეტის ფული. ცენზურას ვერ დაგვადებთ. უბრალოდ მინდა ვაჩვენო ეს ამის ფაქტი. და ბიტკოინის მოპოვება შეიძლება ყველგან, ნებისმიერ გარემოში, ნებისმიერ ამინში, ნებისმიერ განწყობაზე და ამით ჩვენ გავახორციელებთ ლეგენდალურ და საუკუნოვან აქტს, რომ ადამიანის უფლება და ფუნდამენტური უფლება არის ხელშეუხება და არ არსებობს ორგანო, რომელსაც ამ ყველაფრის შეჩერება შეუძლია.